შვილიშვილებთან, შეძენილებთან და ყველა საყვარელ ხალხთან ერთად. გაგიმარჯვებთ დავითა. მეც აღმოშალო საგი. დაგლაცოთ გიძიებო დეიდულა ჯანმრთელობა ქონოდე, კარგად ყოფნა ქონოდე თქვენი შვილებით, მომავლებით, სიკეთე სიხარული ქონებოდეთ სულ. თქვენი მამაშვილების მოსაგონად დიდხანს და კეთად ყავით გახარებული და გამრავლებული ყოფილიყოთ. გაგიმარჯვოს. ათობიძე დაგლოცა. გურაძე დაგლოცა. გეიხარე. ათობიძეს გოგონო თავის მეუღლემ გაგლოცავს ყველა. ჩემი დამრავლ. კარგად იყავ, მაგრად იყავ და ყველაფერი კაი მოხსესეთ მე. გეიხარე. კარგად იყავ, კარგად ყველა. კარგად და მაგრად იყავით. დღეიდან 100 წელია მეგობრობს ერთმანეთის კაი და ა მე და იცი და მიდი ახლა მოვიდა ჯანმრთელად იყავით, ბედნიერად. მე შენთან რო დავიჯე პატარა გამოჩნდება. მაგარი, მაგრად ხარია. აი ეს უბრალოდ მართლა მე უდიდესი და უმაღლესი ტრადიცია ერთმა შემოგარჩინოს თქვენ კარგად იყავ, გეიხარე. გაგლოცავ ჩემო ძვირფასებო. მართლა როგორ გვენატრება და როგორ გვიყვარს ერთმანეთი ჩვენ. ეხლა მართლა ამდენი წელია მოვდივართ თბილად ტკბილად და ყოველთვის გვქონოდეს ერთმანეთის დანახვის ხალისი, სიყვარული ეგი და ეს ტრადიცია გაგრძელებულიყოს მართლა მუდამ და მუდამ და სულ კარგად ყოფილიყავ და რა ვიცი ამ სიყვარულს და ურთიერთობას არაფერი არ გეიხარე მან. სულ დალოცვილები ყავით ჩვენ 127 ჟუნას გაუმარჯვებს და იგენი ჩვენთან ერთად არის სული და ხდება ასე. დალოცვილები ყავით სულ ხშირად სულ შევხვედროდეთ ერთმანეთს. კაი ამბები. ბატონო ავთანდილ. სული და გულით მინდა დაგლოცო. ფოტო. არ მინდა ფოტო ის. მოგილოცო დღევანდელი დღე მრავალი გაითენეთ ჩემ ანასა და თქვენ ოჯახთან ერთად იხარეთ მერე მინდა დავლოცო სოსო და შვილიშვილმა კარგად იყოს. ჩემ დას დავლოცავ აქ და მე დევილოცავ ჩემ დას და ჩემ მეუღლეს დავლოცავ რა ნამდვილად მაინც მაგითა ხარ, ესე ყოჩაღად ხარ, ძვირფასი მეუღლე ყავს გვერდში. გეიხარე ასე ერთად ყოფილიყავით ერთი დიდხანს რა არ წელი არ უნდა იმას დიდხანს. აი ყველას დავდივარ, გეიხარე. წელი არ უნდა. კარგად იყავით სულ. გეიხარე. ასო. იყოს ერთი 2000 წელიწადი. კი რა გზა 20 და ძაღლი მაინც შეგაძლოს. გეიხარე. იგი დაასვენო განმარტება.